სხვა სპექტაკლი, ასე ქვია თეატრი ჯის ახალ პროექტს, რომელშიც სხვადასხვა კომპანიების პიარისა და მარკეტინგის სპეციალისტები არიან ჩართულები. ეს არის სპექტაკლი, სადაც 14 PR მენეჯერი ერთი დღით მსახიობის როლს მოირგებს. პროექტი პერმანენტული ხასიათის იქნება და მომავალში სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები ჩაერთვებიან. პროცესი, ასე ქვია პირველ სპექტაკლს, რომლის პრემიერაც 9 ივლისს არის დაგეგმილი. თამარ დარახველიძე მოგეყვება დეტალებს. წარმოაჩინეთო თავი, მით ვერ გაიგე. პროდუქტი წარმოაჩინეთ ნებისმიერი გზითო. ოღონდ ესე არა ძვირფასო. თქვენ ალბათ ბევრჯერ ხართ ნამყოფი და სულ ვარდებოდით. ნუ ბევრჯერ არა, მხოლოდ ცხრაჯერ. ბოლო დოლარი რომ მქონდეს დარჩენილი პიარზე დავხარჯავდი. ბილ გეიტსის ეს ფრაზა ყველაზე ახალი პროფესიის საკმაოდ წარმატებული პიარი აღმოჩნდა. აქტიური და კომუნიკაბელური ადამიანები, ისინი ვინც სხვადასხვა კომპანიის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში მუშაობენ. 14 PR მენეჯერი ამჯერად მხოლოდ ერთი იდეით გაერთიანდა. ცოტა ხნით კონკურენცია უნდა დაივიწყონ და ერთ სცენაზე საერთო სპექტაკლში ითამაშონ. მსახიობის როლის მორგება ჯერჯერობით უჭირთ, თუმცა არც ამ შემთხვევაში კარგავენ ჩვეულ ამპლუას და საკუთარი კომპანიის პიარით არიან დაკავებულნი. ვთვლი რომ სარაჯიშვილი გენიალურია. მისი ნამღერი არიების ჩანაწერებს ყოველთვის სიამოვნებით ვუსმენ. ეს იყო თეატრი ჯისა და კომპანია ფავორიტის ერთობლივი პროექტი. ერთობლივად გადაწყდა, ერთად ვიჯექით, ერთად ვფიქრობდით დეტალებზე. ზუსტად მივედით იმ გადაწყვეტილებამდე, რომ თუ გვინდა თეატრის პოპულარიზაცია, PR მენეჯერები ყველაზე ლოგიკური დასაწყისია ამ პროექტისა, რომელიც უკვე ვთქვით, რომ იქნება პერმანენტული, იმიტომ რომ ყოველ წელს სხვადასხვა პროფესიის ადამიანები ამოვლენ სცენაზე. ექსპერიმენტია ჩემთვისაც, ყველასთვის და ორგანიზატორებისთვისაც. ამიტომ თუ შესაძლებლობა გვექნება, ალბათ ხალხი გვაპატიმრებს. ერთ-ერთ კომპანიას ვაკანსია აქვს, რა თქმა უნდა PR მენეჯერის თანამდებობაზე. მსურველი 14 ახალგაზრდა აღმოჩნდა. გასაუბრება არასტანდარტულია. აქ კითხვებს ხმა სვამს, რომლის ვინაობაც არავინ იცის. გასაუბრების პარალელურად 14-ვე მონაწილე საკუთარი ცხოვრების ყველაზე მნიშვნელოვან მომენტებს ყვება. პროცესი, ასე ქვია სპექტაკლს, რომლის რეჟისორიც გოგა მაისურაძეა. იმდენად ესე ენთუზიაზმით აღსავსე და ენერგიით სავსე ადამიანების ჯგუფია, რომ მივხვდი, რომ მთლად ვთქვათ, შეიძლება არ ქონდეს მსახიობური მონაცემები, მაგრამ ენთუზიაზმიც საკმარისი იყოს იმისთვის, რომ უბრალოდ მოვიდომოთ და ეს ექსპერიმენტი და ხულიგნობა ესე ბრჭყალებში ჩავიდინოთ. გვყავს არაჩვეულებრივი სცენარისტი, არაჩვეულებრივი რეჟისორი და ამიტომ აუცილებლად კარგი შედეგი უნდა დავუდოთ. ჩვენ ამისთვის არ ვიშურებთ ძალებს, ანუ ძალიან სერიოზულად მოვეკიდეთ. ძალიან მომწონს მსახიობის როლში ყოფნა, ძალიან რთულია. მე მგონი საერთოდ არ აღმამაჩნდა სამწუხაროდ სამსახიობო მონაცემი, მაგრამ ძალიან ვერთობი. სხვა სპექტაკლი პროექტი ამით არ სრულდება. როგორც ორგანიზატორები გვპირდებიან, მალე სცენაზე ჟურნალისტებიც მოვხვდებით. თუმცა მანამდე 9 ივლისს ილიას უნივერსიტეტის თეატრის სცენას PR მენეჯერები დაიკავებენ.